ოჯახში ძალადობის აღკვეთის, ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების შესახებ, საქართველოს კანონში შესატანი ცვლილებების განხილვას დაეთმო სხდომა, რომელიც საკრებულოებთან არსებულ გენდერულ საკონსულტაციო საბჭოს წევრებს შორის გაიმართა. ცვლილებების პაკეტი, რომელიც ამავდროულად ოჯახში ძალადობის პრევენციის კუთხით ადგილობრივი თვითმართველობის მეტ ჩართულობას ისახავს მიზნად, შეკრებილებს მოწვეულმა იურისტმა, ძალადობისგან დაცვის ეროვნული ქსელის წარმომადგენელმა გააცნო. თვითმართველობის წარმომადგენლებს ვაცნობთ იმ საკანონმდებლო სიახლეებს, რაც შესრულია ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კანონში, რაც მომზადებულია ცვლილებები, პარლამენტის მიერ ორი მოსმენით არის მიღებული და რომელიც ითვალისწინებს ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ გასატარებელ ღონისძიებებში ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების მონაწილეობას. ამ ცვლილებების მიხედვით ადგილობრივ თვითმართველობებს ენიჭებათ უფლებამოსილება, რომ მათ მონაწილეობა მიიღონ ოჯახში ძალადობის პრევენციულ ღონისძიებებში, ასევე ოჯახში ძალადობის შედეგად დაზარალებულ ადამიანთა დახმარებისა და დაცვის სფეროში. ინიცირებული კანონპროექტის თანახმად ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოებს შესაძლებლობა ექნებათ ოჯახში ძალადობის პრევენციის ღონისძიებებში ჩაერთონ, რაც შეიძლება მოიცავდეს ცნობიერების ამაღლებას, კონფლიქტის გამომწვევი მიზეზების დადგენას და ანალიზს, ასევე მსხვერპლთა სარეაბილიტაციო პროგრამების შექმნას და მათ დასაქმებაში ხელშეწყობას. მოქმედი კანონმდებლობა ოჯახის ძალადობის წინააღმდეგ ღონისძიებებში ითვალისწინებდა მხოლოდ ცენტრალური სახელმწიფო ორგანოების უფლებებს და ვალდებულებებს, ანუ ეს იქნებოდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, ჯანდაცვის სამინისტრო და ამ ცვლილებებით უკვე ამ ორგანოების ჩამონათვალს ასევე ემატება ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოები. ამ თვითმართველობები თვითონ თავიანთი რეგიონალური საჭიროების გათვალისწინებით განსაზღვრავენ, რა ღონისძიებები შეიძლება მან დაგეგმონ და გაატარონ, როგორც ოჯახში ძალადობის პრევენციის კუთხით, ასევე თუ ეს საჭიროება არსებობს ამის რეგიონში ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დახმარების თვალსაზრისით. გენდერული საკონსულტაციო საბჭოების გაფართოებულის ხდომას ესწრებოდა მერიის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის მოადგილე ფიქრია ხაჭაპურიძე, რომელმაც ინიცირებული კანონპროექტის მნიშვნელობაზეც ისაუბრა. ქალაქის თვითმართველობის როლი იქნება ის, რომ ჩაერთვება სწორედ აი ამ გენდერული პოლიტიკის გატარების თვალსაზრისით აი ამ საკითხებში და იმ ღონისძიებების გატარებაში, რომელსაც ითვალისწინებს და შემუშავებული იქნება ადგილობრივ დონეზე რეკომენდაციები სწორედ ქალთა ძალადობის აღმოფხვრის თვალსაზრისით. ინიცირებული კანონპროექტის განხილვას გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები საქართველოს 4 რეგიონიდან, ქუთაისიდან, ბათუმიდან, სენაკიდან და ოზურგეთიდან დაესწრნენ. მათ საკუთარი რეგიონების მაგალითზე გენდერული საბჭოს ეფექტურ მუშაობაზე და მათ მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებზე ისაუბრეს. მიუხედავად იმისა, რომ მსხვერპლში ხშირ შემთხვევაში არ უნდა გაასაჯაროს ეს ინფორმაციები, მაგრამ ფაქტის წინაშე ვდგებით, რომ მართალია ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ხშირი შემთხვევა ესეთი არ არის, მაგრამ არის შემთხვევები, როცა მეუღლე ძალადობს ქალზე, შვილზე ძალადობს დედა, დედა ძალადობს შვილზე და ასე შემდეგ. ამიტომ თუ რადგანაც სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ ჩაერთოს მან, პირველ რიგში ვთვლი, რომ მონიტორინგი არის ჩასატარებელი. მართალია სტატისტიკა ჩვენ ვერ დავდებთ ისეც, რაც რეალურია, იმიტომ რომ არის რაღაცები, რაც იმალება და არ ცხადდება, მაგრამ როცა სახელმწიფო დონეზე ეს ყველაფერი ვალდებული გახდება თითოეული ადამიანი, თან სახელმწიფო მოხელეც, რომ ამის შესახებ ყველანაირი ინფორმაციები მოიპოვოს და შემდგომ დავუშვათ ეს მსხვერპლთა თავშესაფარი გააკეთოს. მანდამაინც ფაქტი რომ დაფიქსირდება, ამისთვის კი არ არის საჭირო რომ შევქნათ თავშესაფარი. თავშესაფარი უნდა იყოს ერთგვარი პრევენცია. ეს ტრენინგი ნამდვილად ვფიქრობთ, რომ აუცილებელი იყო იმ გაგებით, რომ თვითმართველობის კოდექსში შესატან ცვლილებებთან იყო დაკავშირებული და ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოებისათვის ეს მეტად მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რასაც ოჯახში ძალადობის პრევენცია და მსხვერპლთა დაცვის მიმართულებით გასატარებელი ღონისძიებები არის დასაგმები. დასაგეგმი ამდენად შესატანი ცვლილებები მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია იმ კანონმდებლობის ცოდნა, რომელიც დაარეგულირებს ურთიერთობას, თვითმართველობას ოჯახში გენდერული ძალადობის მსხვერპლთა და მათი რეაბილიტაციის შემდგომი პერიოდის დასაგეგმა. ბიუჯეტში გათვალისწინებულია ძალადობის მსხვერპლთა დაცვის მიმართულებით პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ძალადობის მსხვერპლისათვის გარკვეული ფულადი დახმარების აღმოჩენას და ეს ხდება მას მერე, რაც იდენტიფიცირების ჯგუფის მიერ მოხდება ძალადობის მსხვერპლის სტატუსის მინიჭება. და აი ამ დახმარებით ჩვენ შევეცდებით, რომ გარკვეულ
პერიოდში მოხდეს განრიდება სწორედ იმ ძალადობის მსხვერპლის შემდგომი დაცვის მიზნით. Да ეს არ ვამბობთ რომ დიდია ეს თანხა, მაგრამ გარკვეულ პერიოდში ალბათ ხელს შეუწყობს მის რეაბილიტაციას. რეგულარულად იმართება ბათუმში გენდერული საკონსულტაციო საბჭოს სხდომები, რომელზეც იხილება ძირითადად ის საკითხები, რაც გენდერულ ბალანსს და შეუწყობს ხელს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აქ საუბარია იმ ნაკლოვანებებზე, რომლებიც ჩვენ ტრადიციულად მოგვზდევს საერთოდ მთლიანად მთელ მსოფლიოში, მათ შორის ჩვენთანაც საქართველოშიც, ჩვენს ქალაქშიც, და ახლა ვცდილობთ რომ ეს დავაბალანსოთ და ქალი გამოვათავისუფლოთ ზოგი ისეთი საქმისაგან, რომელიც შეუძლია მამაკაცმა შეასრულოს. გენდერული საკონსულტაციო საბჭოების გაფართოებული სხდომა ერთ-ერთი მორიგი აქტივობაა საზოგადოებრივი საჭიროების გამოვლენის და რეკომენდაციების შემუშავების მიზნით, რომელსაც ისინი მესამე წელია აქტიურად ახორციელებენ. მესამე წელია უკვე კულტურულ-ჰუმანიტარული ფონდი სოხუმი ახორციელებს პროექტს დასავლეთ საქართველოს 4 ქალაქში: ეს ბათუმი, სენაკეო, ზურგეთი და ქუთაისი. მთავარი მიმართულება ამ მუშაობისა არის ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართვა საჭიროებების გამოსავლენად, საზოგადოებრივი საჭიროებების გამოსავლენად და განსაკუთრებით, როგორც ერთ-ერთი ძალიან მძიმე საკითხი, ეს არის ოჯახში ძალადობის საკითხები. და სწორედ დღეს აქ არიან თავშეყრილი თვითმმართველობის ამ ოთხივე ქალაქის თვითმმართველობის წარმომადგენლები, დეპუტატები, რომელთაც შეუძლიათ ზეგავლენა იქონიონ, რათა ჩვენს რეგიონში თუ მთლიანად არ აღმოიფხრა, შემცირდეს მაინც ოჯახში ძალადობა. რაც შეეხება კონკრეტულ კანონპროექტს, რომლის განხილვაც აღნიშნულ სხდომაზე მოხდა, ინიციირების წარდგენილ ვარიანტს დეპუტატების უმრავლესობამ მეორე მოსმენით მხარი უკვე დაუჭირა.